შიდა ქართლის ყოფილ წმუნებულს ედავებიან ასობით ათას ლარს, თუმცა არ გამორიცხავენ, რომ თანხა 1 მილიონ ლარამდეც კი გაიზარდოს. რაც შეეხება სხვა დეტალებს, რომელიც კურიერმა გაარკვია, ყველაზე საინტერესო ირკვევა. Მიხეილ ქარელი თბილისის აეროპორტში გამთენიისას აიყვანეს. მაშინ, როდესაც შიდა ქართლის ყოფილი გუბერნატორი თურქეთის ავიახაზების ბორდზე აპირებდა ასვლას, მისი დაკავება შემოსავლების სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტმა მოითხოვა. ყოფილი წმუნებულს უკავშირდება საკუთრების მცდელობაც და ჟურნალისტებთან ფიზიკური ანგარიშწორება. პირდაპირ ფიზიკური ანგარიშწორება. გამოძიების ინფორმაციით, მიხეილ ქარელი წლების განმავლობაში მხოლოდ ერთი ვაშლის გადამამუშავებელი საწარმოდან ასობით ათას ლარს იღებდა. გორკონის სქემა გამოძიება მოწმეთა ჩვენებების საფუძველზე დეტალურად გაშიფრა. საქმის სათავეში მიხეილ ქარელი იდგა. წმუნებულისა და გორის ყოფილი გამგებლის ნუგზარ პაპუნაშვილის გარაცხვეტილებით გორკონის ქარხნის დირექტორად ივანე გოგლიძე დანიშნეს. გოგლიძეს კარგად ახსოვს, როგორ მიჰქონდა შემოსავლის 50% ყოფილ გუბერნატორთან და გამგებელთან. გოგლიძე ამბობს, რომ მას მუშაობის მოკლე პერიოდში ქარელისთვის და პაპუნაშვილისთვის 35000 ლარი აქვს მიტანილი. ყოველთვის 5000, 3000, ხან 6000. ეს პერიოდი იყო, როდესაც გამირეკა. ხან თვეში ოზელ, ხან ყოველ თვე, როგორ დაშიდებოდა თქო. ეს პერიოდი იყო, ესეთ პერიოდი იყო, როდესაც აკუნაშვილმა და ეს იყო დეკემბრის ბოლო იყო. მიხეილ ქარელს შეჭდება ფულიო და 10000 დოლარი, 10000 ლარი უნდა მოქცეულა. 2005-ის ბოლო დეკემბერი. უცხო გამოდი ხალხანაში და ეცაჩი და მოხსენეთი. მაშინ იყო მიხეილ ქარელი და აპუნაშვილი ერთთან მოვიდნენ ხალხანაში მანქანით. ქარელი არ გადმოსულა მანქანიდან. გადმოვიდა მარტონ უკრი. ვოთ ის ორი და იქ მომესალმა თავიდან მეც მივესალმე. შევედით ხეცეხში შასყელში და მივეცეს 10000 ლარი, გამოვიდა ჩაჯდა მანქანაში და ამშვიდობენ და წავიდნენ. გარიგების დეტალებს იხსენებს გორის ყოფილი გამგებელი ნუგზარ პაპუნაშვილიც. ასეთი სქემა 2005 წლის ივნისიდან 2006 წლის მარტამდე მუშაობდა. ამ გარგავდა მიშა ქარელიამ თანხას. ეს თანხა თქვენ მოიხმარეთ? ეს თანხა მთლიანად გადავიცი მიშა ქარელს, მიშას და ერთად კი ვიყავით ასულები მაშაკია ჩინეთში. და გამოყენებული იქნა რამისთვის? Ну, заიხარჯა რა მოძემაში ტურისტული აქვია. ინებაში მოძები ყოფნის რო заიხარჯა. 2006 წელს მიხეილ ქარელმა გორკონის ერთპიროვნული მართვა დაიწყო და ქარხნის დირექტორად მეგობარი ქალბატონი ელენე ჩიტუაშვილი დანიშნა. აქ უკვე საქმეში შემოდის ვინმე თემურ ნაოჭაშვილი, რომელიც შუამავლის როლს კისრულობს ქარელსა და ვინმე გივი ჯამელაშვილს შორის. ჯამელაშვილს თავის დროზე ტყუავში საკუთარი მინი ქარხანა ჰქონდა, რომელიც ასევე წმუნებულმა გაანადგურა. ამ თემაზე ჯამელაშვილის კომენტარი კურიერის არქივშიც მოიძებნა. არსებობს მოწმეები, რომლებიც ადასტურებენ, რომ ეს ხალხი გუბერნატორმა თვითონ ჩამოსვა სოფელში თავისი მძღოლი და მძღოლი ესაუბრა ამ ბრბოს და რომლებიც მოვარდნენ მერე ქარხანაში და გაემეორეს იგივე სიტყვები, რომელიც მე მითხრა ჩემ შეხვედრისას გუბერნატორმა. ეს სიტყვები იყო: სანამ მთლიანად სოფელში გაზი არ იქნება გაყვანილი, ქარხანას გაზი არ ექნება. მიუხედავად ამ ფაქტისა, მას შემდეგაც მიხეილ ქარელი კონცენტრატების გამსაღებლებს ვერ პოულობს, იძულებული ხდება ისევ მის მიერვე შევიწროებულ ჯამელაშვილს მიჰყიდოს გორკონის მიერ წარმოებული ვაშლის კონცენტრატი. მისი გაყიდვა გუბერნატორის მითითებით ახალ დირექტორს ელენე ჩიტუაშვილს დაევალა. თანხას პირადად ქარელი განკარგავდა. 15000 ევრო მიუტანე. 1200 დოლარი. ის მიუტანე. მის ხარჯს. მოდიშტება 1200 ევრო. 1200 დოლარი. ეს ხდება დაახლოებით გაგზავნიდან ჩვენ ერთი კვირის მერე. და ბატონო, ხერათ ვიღავთ დაინტერესებული, თქვენ მეგობარ ბიზნესი ეწარმოებინა თუ თქვენ დაინტერესებული თქოს. ეს რაღაცა ჩუკი და რა. ვინ? ჯამენაშვილი. ჯამენაშვილი. ამ ოპერაციაში გაჩვენდა ჯამენაშვილი? 5000 დოლარამდე დარჩებოდა. ქარხნის დირექტორი ელენე ჩიტუაშვილი აღიარებს, რომ ვაშლის კონცენტრატი სწორედ მიხეილ ქარელის ბრძანებით გაყიდა და შემოსული თანხა 18000 ევრო და 1200 დოლარი პირადად რწმუნებულს გადასცა. ქარელმა კი ჩიტუაშვილის პრემიის სახით 4000 ევრო მისცა. 2007 წლის აპრილის თვეში შუალის ხელით, როგორც ისაა, ახსოვს, ტელეფონზე დამეკარშირდა
გუბერნატორიდან თხოვნასთან მიშულებავ დინაზე. ის მეორე ნახევარი იყო, იქ მეორე საღამოში 7 საათი, როცა სახში იყო მასთან. სახში იყო მარტო. მისაღებ რომ შევედი მისაღებ ოთახში. იჭდა. იქვე დივანზე დაჯექინაც. გუბერნატორი წამოდგა. შევიდა პირველ სართულზევე იქ რომელიღაც ოთახში, პირდაპირ გავიდა. დაბრუნდა მალევე. შავლის ჯიბიდან ამოიღო დაკეცილი ფული. დაკეცილი ფული იყო ევროებში და რეზინი ჰქონდა ზემოდან დაკეთებული. ფული გარკვე იქვე მდგა დაბალ მაგიდაზე, რომელიც ჩვენ წინ იდგა და მითხრა, რომ ეს ფული ამოიღო. მე ვკითხე თუ რისი ფული იყო. ან განვიხილეთ, რომ ეს იყო კონცენტრატიდან აღებული ფული. ფულის გარკვეული რაღაცა ნაწილი, არ ვიცი რა ნაწილი. არ ვიცი, იქვე რომ ეს იყო 4000 ევრო, რომელიც მე მეკუთვნოდა და მე უნდა ამეღო. რომ დაბალთაში ფაქტიურად ნახევართაში დაიწყო ამის. ამ გაშიფრული სქემი დასტურდება, რომ მიხეილ ქარელი ქთამსაც იღებდა და სამეწარმეო საქმიანობაში წერეოდა. გორკონის საქმე სავარაუდოდ ერთ-ერთი იქნება იმ ბრალდებებს შორის, რომელიც შესაძლოა ყოფილ წმუნებულს წაუყენონ. მიხეილ ქარელს პასუხისგაცემა სავარაუდოდ სხვა საწარმოთა მუშაობაში ჩარევისა და წილების მოთხოვნის გამოც მოუწევს. კურიერისთვის ცნობილი გახდა ერედვის კარიერზე მომუშავე ჩიპლს გელა ვანათელზე ზეწოლის ფაქტებიც. მეწარმე გელა ჯოჯიშვილი აცხადებს, რომ წილის მოპოვებაზე ლიცენზიის მიღების შემდეგ ქარელმა სერიოზული წილი მოითხოვა. შევხვდი მიშა ქარელს ეგრეთ წოდებულ ტყვიავის ბლოკპოსტზე. გამეყონა გვერდზე და პირდაპირ ასეთი მოთხოვნა წამომიყენა. დაიწყე კარიერზე მუშაობა, მეთორე კი დაიწყე მეთქი. ხო და თუ დაიწყე მუშაობა, პირადად მე უნდა გადამიხადო 1 კუბამეტრზე 10 ლარი. მეწარმე გელა ჯორჯიშვილთან მიხეილ ქარელმა წილებზე მოსალაპარაკებლად საკუთარი მოადგილე გელა ზოზიაშვილი მიავლინა. მოლაპარაკებების ჩავარდის შემდეგ კი ერედვის გამგეობას კარიერის დასახურად ადგილობრივი მცხოვრებლების საპროტესტო აქციის მოწყობაც დაავალა. მიხეილ ქარელი თხოვდა, რომ თანხა გაზრდილიყო 10 ლარამდე. მე როდესაც მივხვდი, რომ ეს თანხა იყო უკანონოდ მოთხოვნილი და აქ ემსახურებოდა ამ თანხის მოთხოვნა პირად ინტერესებს, მე შევწყვიტე მოლაპარაკება აღნიშნულ ორგანიზაციასთან, რადგანაც პირადად მოახსენე გუბერნატორს და აღარ გავაგრძელე ამ მოლაპარაკებებში მონაწილეობის მიღება. დაიწყო შიდა ქართლის გუბერნატორის მხრიდან დავალებების მოცემა იმის თაობაზე, რომ ჩვენ მოსახლეობა გამოგვეყონა, გაგვემართა აქციები თვითონ ტერიტორიაზე, ვულკანური წილის ტერიტორიაზე, თითქოს იმ მოტივით, რომ ეს წილის მოპოვება რაღაც საშიშროებას უქმნიდა სოფლის მოსახლეობას. მიხეილ ქარელის სახელი ფიგურირებს ასევე გორის ბაზრის საქმეში, სადაც მან მეპატრონეს მუქარის ძალი დაათმობინა მთელი. შიდა ქართლში ყველა მისის, რომ თანამდებობაზე პიროვნებები მეგობრული და ნათესაური ნიშნით ინიშნებოდნენ. მათ შორის აღმოჩნდნენ საბავშვო ბაღების დირექტორებიც. ახალმა გუბერნატორმა მიხეილ ქარელის საწერმაგიდაზე მისი ახლობლების სია აღმოაჩინა, რომლებიც კონკურსს გარეშე დააწინაურეს. ნეპოტიზმის გამო დაჩაგრული პედაგოგები დღეს სასამართლოში ჩივიან. რა თქმა უნდა, ბათილათ უნდა იყოს ცნობილი ეს კონკურსის შედეგები, იმიტომ რომ იყო ძალიან არაობიექტური. ასეთი ფორმით საკუთარ მეგობრებს ორი კვირის წინ მიხეილ ქარელი ტყუილად არიცავდა. სწორედ ამ სპეცოპერაციის დროს დაკავებული კორუფციაში მხილებული სახელმწიფო მოხელეების ჩვენებების საფუძველზე აიყვანეს დღეს გამთენიისას ყოფილი გუბერნატორი. პროკურატურამ მისთვის ორთვიანი წინასწარი პატიმრობის შეფარდება მოითხოვა. თავს არ თქვამს ამნაშავე. რამდენი დამაჯერებელი არის არგუმენტები მკითხველობები, რაც პროკურატორამ წარმოადგინა. ისტრაშია საქმე იმის გათვალისწინებით, რომ საქმეში ჩავერთე ახლა, არ ქონია შესაძლებლობა გავცნობოდი საქმის მასალებს, საქედან გამომდინარე აღნიშნულზე კომენტარისგან თავშევიკავ. მიხეილ ქარელს რწმუნებულის პოსტზე წლების განმავლობაში ირაკლი ოქრუაშვილი მფარველობდა. მეგობრის დაცვა მან ამჯერადაც სცადა. სწორედ თავდაცვის ყოფილი მინისტრის დაცვა მიაცილა აეროპორტში დღეს დილით ყოფილი რწმუნებული.
აეროპორტის ვიდეო კამერების გადაღებულ კადრებზე ეს კარგად ჩანს. Михаил Карелис დაკავებაზე დღეს კომენტარი გააკეთა ქვეყნის პირველმა პირმაც მიხეილ სააკაშვილმა საკუთარი ტერმინი დაასუსტა და ფრაზა გორის მაფია შეცვალა გორის წინააღმდეგ მოძრავი მაფიით.